საერთაშორისო საზაფხულო სკოლა დიგიტალურ ჰუმანიტარიაში დასრულდა საქართველოს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სტუდენტებმა ერთი კვირის განმავლობაში ქართველი და ევროპელი მეცნიერების თეორიული ლექციები მოისმინეს. სკოლის მიერ დაგეგმილ ექსპედიციაში მიიღეს მონაწილეობა და მოპოვებული მასალების ელექტრონული დოკუმენტაცია მოახდინეს. საზაფხულო სკოლა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ფრანკფურტის იოჰან გოეთეს უმაღლესი სასწავლებლის ერთობლივი პროექტია, რომელიც ბათუმში მეხუთე წელია ტარდება. Წელს ამ საზაფხულო სკოლაში მეორე რიგით მეორე სახელმძღვანელოს პრეზენტაცია მოხდა. მესამე სახელმძღვანელო სტამბაშია ჩაშვებული ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტამბაში. ჩვენ გვაქვს სამომავლოდაც გეგმები. ჩვენ ვაპირებთ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლინგვისტური არქივის ორგანიზებას და შექმნას. ვფიქრობ კიდე სამომავლოდაც ბათუმის საზაფხულო სკოლა მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს დიგიტალური ჰუმანიტარიის განვითარებაში.